მოგესალმებით, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, მე ლევან კვატაშიძე ვარ და გამოშვებაში ნახავთ. როგორია დაშავებული მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობა და რა ახალი დეტალებია საქმეში ცნობილი? ამერიკის შეერთებულ შტატებში კანონმდებელთა ვიზიტი გრძელდება. Ambassador Ali 2019 ელჩების კონფერენციას თბილისი 4 დღის განმავლობაში მასპინძლობს. საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობებისა და საკონსულო დაწესებულებების ხელმძღვანელთა ყოველწლიურ შეხვედრას საგარეო საქმეთა მინისტრი გახსნის. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართავენ პრემიერი და პარლამენტის თავმჯდომარე. შეაფასებენ ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ მიღწევებს 2019 წელს და წარადგენენ მომავალი წლის სამოქმედო გეგმას. პირდაპირ ეთერში ვრთავთ ელჩების კონფერენციას. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, პატივცემულო ელჩებო, მთავრობის წევრებო, მოგესალმებით. ჩემთვის დიდი პატივია გახსნილად გამოვაცხადო წლევანდელი ელჩების კონფერენცია, რომელიც ბუნებრივია ეძღვნება საქართველოს თავმჯდომარეობას ევროპის საბჭოში და ჩვენი წლევანდელი კონფერენციის ლოზუნგი გახლავთ საქართველო ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა საერთო ღირებულებების, ფასეულობების და თავისუფლებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლურია, რომ ჩვენი თავმჯდომარეობა ემთხვევა საქართველოს ევროპის საბჭოში გაწევრიანების 20 წლის თავს და ამ ორგანიზაციის 70 წლის იუბილეს. ჩვენთვის, როგორც ევროპის საერთო ღირებულებების მატარებელი ქვეყნისთვის, ამ ორგანიზაციის თავმჯდომარეობა არის უდიდესი პასუხისმგებლობა და ამავე დროს გამოწვევა და მაქსიმალურად მთლიანად მთელი დიპლომატიური კორპუსი, ისე როგორც საქართველოს ხელისუფლება, მთავრობა იქნება მობილიზებული იმისთვის, რომ ის პრიორიტეტები, რომელიც ჩვენ მიმდინარე წლის 27 ნოემბერს სტრასბურგში წარვადგინეთ ევროპის საბჭოს წინაშე, იყოს შესრულებული და ამგვარად ჩვენ ამ ორგანიზაციის წინაშე არსებულ გამოწვევებს უპასუხოთ. ის 4 პრიორიტეტი, რომელიც უკვე ჩვენ საჯაროდ განვაცხადეთ, ადამიანის უფლებები და გარემოს დაცვა, სამოქალაქო ჩართულობა, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბავშვზე ორიენტირებული მართლმსაჯულება, დემოკრატიის განვითარება, კულტურის განათლების ახალგაზრდობის ჩართულობით, ეს არის ამ ორგანიზაციის წინაშე დღეს არსებული მნიშვნელოვანი გამოწვევები და ბუნებრივია ჩვენ როგორც თავმჯდომარე ქვეყანა იმ მრავალრიცხოვანი მაღალი დონის ფორუმებით და ღონისძიებებით, რომელიც დაგეგმილია როგორც სტრასბურგში, ისე თბილისში, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველო იყოს ამ ორგანიზაციის ღირსეული წევრი ქვეყანა. ბუნებრივია დღევანდელ კონფერენციაზე, ელჩების კონფერენციაზე ჩვენ გვექნება საუბარი 2019 წელს მიღწეულ შედეგებზე. შევაჯამებთ დიპლომატიური კორპუსის საქმიანობას 2019 წლის განმავლობაში და ასევე ვისაუბრებთ იმ პრიორიტეტებზე და სამოქმედო გეგმაზე, რომელიც აქტუალურია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის, მთელი ჩვენი დიპლომატიური კორპუსისთვის, რადგანაც საქართველოს წინაშე არსებული საგარეო პოლიტიკური გამოწვევები უნდა იყოს ადეკვატურად შეგებებული ჩვენი დიპლომატიური კორპუსის საქმიანობით და ჩვენი რეაგირება უნდა იყოს ადეკვატური იმ გამოწვევებისა, რომელიც არსებობს დღევანდელ მსოფლიოში. 2019 წელს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმიანობის ძირითად პრიორიტეტებს წარმოადგენდა ის სამოქმედო გეგმა, რომელიც ჩვენ შარშან დავსახეთ 2019 წლის საგარეო პოლიტიკის სტრატეგიით. ეს იყო დოკუმენტი, რომელიც პირველად საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში იყო მიღებული საქართველოს მთავრობის დადგენილებით, პარლამენტის ჩართულობით და განსაზღვრავდა საგარეო პოლიტიკის სტრატეგიის ძირითად მიზნებსა და ამოცანებს და ერთ-ერთი მთავარი მიზანი და ამოცანა, როგორც მოგეხსენებათ ამ სტრატეგიისა, გახლავთ საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის განმტკიცება და ჩვენი ქვეყნის დეოკუპაცია. ამ მიმართულებით მთელი წლის განმავლობაში დიპლომატიური კორპუსი იყო მობილიზებული იმისთვის, რომ სწრაფად ოპერატიულად
გვეპასუხა იმ მართლაც ძალიან სერიოზული უსაფრთხოების გამოწვევისთვის, რომელიც სერიოზულ საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ ჩვენ საგარეო პოლიტიკას, არამედ საფრთხეს უქმნის მთლიანად ქვეყნის საშინაო პოლიტიკას და ჩვენი ყოველდღიური საქმიანობის ერთ-ერთი მთავარი ძირითადი პრიორიტეტული მიმართულება გახლავთ. მიუხედავად იმისა, რომ დინამიურად სწრაფად ცვალებად მსოფლიოში, ძალიან რთულია მაშინ, როდესაც არსებობს უამრავი ცხელი წერტილი, რომ საქართველომ თავისი მნიშვნელოვანი ადეკვატური ადგილი დაიკავოს საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგში, ჩვენ ჩვენი ძალისხმევით ერთად ყველამ ერთად მოახერხეთ, რომ საქართველო მუდმივად იყოს საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგის პრიორიტეტულ მიმართულებებს შორის. არ დარჩენილა არც ერთი მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომლის ტრიბუნა არ ყოფილიყო გამოყენებული იმისთვის, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი უმწვავესი სიტუაცია, განსაკუთრებით ჰუმანიტარული კუთხით და ადამიანის უფლებების, ფუნდამენტური უფლებების შეზღუდვის მიმართულებით, არ ყოფილიყო მკაფიოდ ხაზგასმული ჩვენი დელეგაციების მხრიდან და მას არ ჰქონოდა შესაბამისი რეაგირება საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან, რაც გამოიხატა შესაბამის რეზოლუციებში, განცხადებებში და ასევე გადაწყვეტილებებში. მინდა საზოგადოებას და თქვენ კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ის მნიშვნელოვანი მიღწევები, რომელიც ჩვენ ჰქონდა ამ მიმართულებით 2019 წელს. კლავინდებურად საქართველო მუდმივად რჩებოდა გაეროს სხვადასხვა ფორმატების დღის წესრიგის პრიორიტეტულ საკითხებს შორის. ორი რეზოლუცია, რომელიც ჩვენი საგარეო პოლიტიკის დიპლომატიური კორპუსის საქმიანობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული მიმართულება გახლავთ, გაეროს გენერალური ასამბლეის დღის წესრიგში გახლდათ, ეს გახლავთ თითულებით გადაადგილებულ პირთან დაკავშირებული რეზოლუცია, რომელსაც წელს ჩვენ განსხვავებული მიდგომით 44 თანასპონსორი ქვეყნის ჩართულობით წარვადგინეთ გენერალური ასამბლეის წინაშე და მან მოიპოვას მნიშვნელოვანი მხარდაჭერა და შევიძინეთ ახალი ქვეყნები, რომლებიც მხარს უჭერენ ამ რეზოლუციას და კიდევ ერთხელ ამ რეზოლუციას ჰქონდა მნიშვნელოვანი მხარდაჭერა და დარწმუნებული ვარ, რომ მას აქვს არამხოლოდ იმ თვალსაზრისით, რომ ის მხარს უჭერს ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის იძულებით გადაადგილებულ პირთა დროულ დაბრუნება საკუთარ სახლებში, არამედ პრაქტიკული განზომილებითაც არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რადგანაც ავალდებულებს გაეროს გენერალურ მდივანს შესაბამისი კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას იმისთვის, რომ ყველა შესაბამისი გაეროს ინსტიტუცია იყოს ჩართული პრაქტიკული განზომილების კუთხით, რათა შეუმსუბუქოს ჩვენ საზოგადოების დიდ ნაწილს, თითქმის 10%, რომელიც იძულებით არის გადაადგილებული საკუთარ სახლებში, რომ შეუმსუბუქოს არსებული მდგომარეობა. მეორე მნიშვნელოვანი რეზოლუცია, რომელიც წარდგენილი იყო გაეროს ადამიანის უფლებათა კომისიაში და ასევე მხარდაჭერილი, ხაზს უსვამს ასევე საერთაშორისო საზოგადოების წვდომას ოკუპირებულ ტერიტორიებზე. გარდა ამისა, მაქსიმალურად იყო გამოყენებული ეუთოს ფორმატი, მაქსიმალურად იყო გამოყენებული ასევე ევროპის საბჭოს ფორმატი, მინისტრთა კომიტეტზე მიღებული გადაწყვეტილებების თვალსაზრისით და ასევე კონსოლიდირებული ანგარიშის წარდგენის კუთხით. საქართველოს საკითხი იყო მაღალი დონის ტრიბუნებზე და მსოფლიო ლიდერების დღის წესრიგის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მდგომარეობას გამოეხმაურნენ მსოფლიოს ლიდერები. ეს იყო საუბრის თემა საფრანგეთის პრეზიდენტისა რუს კოლეგასთან შეხვედრის დროს, ეს იყო ასევე საჯარო განცხადებების საგანი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის მხრიდან, სახელმწიფო მდივნის მხრიდან, ესტონეთის პრეზიდენტის მხრიდან, ლიეტუვას პრეზიდენტის და ასევე ირლანდიის ვიცე-პრეზიდენტის მხრიდან. საჯარო გამოხმაურებები მიანიშნებს იმაზე, რომ საქართველო მუდმივად იყო მაღალი დონის ტრიბუნებზე და საქართველო მუდმივად იყო საერთაშორისო თანამეგობრობის დღის წესრიგის აქტუალურ საკითხებს შორის. მნიშვნელოვანი იყო ასევე ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მხარდაჭერა, რაც გამოიხატა უპრეცედენტოდ მაღალი დონის საკანონმდებლო აქტის ინიციირებაში და რაც იყო ერთმნიშვნელოვნად ერთხმად მხარდაჭერილი წარმომადგენლობით პალატის მხრიდან მემხედველობაში მაგ საქართველოს მხარდამჭერი აქტი, რომელიც არის ყოვლისმომცველი ვრცელი დოკუმენტი და რომელიც საუბრობს როგორც ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნის სიტუაციაზე, ასევე ამერიკა-საქართველოს შორის სტრატეგიულ პარტნიორობის გაღრმავებაზე და ეს სტრატეგიული პარტნიორობა არის როგორც არასდროს ისეთ მაღალ ნიშნულზე და ჩვენ აუცილებლად ამ მიმართულებით მთელი წლის განმავლობაში მომავალს გავაგრძელებთ მუშაობას ჩვენ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, რადგან თავდაცვის უსაფრთხოების სფეროში არსებული თანამშრომლობა, ისევე როგორც ეკონომიკური მიმართულებით თავისუფალი ვაჭრობის კუთხით არსებული თანამშრომლობა კიდევ უფრო გაღრმავდეს და თვისობრივად ახალ დონეზე
ხაზზე გადავიდეს. ევროკავშირში ინტეგრაცია, ნატოში ინტეგრაცია, ჩვენი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი ძირითადი მიმართულება, რომელიც ასახულია ქვეყნის მთავარ დოკუმენტში, საქართველოს კონსტიტუციაში, პარლამენტის შესაბამის რეზოლუციაში, საქართველოს მთავრობის დადგენილებაში, ნომერ 1 პრიორიტეტებად არის გამოტანილი საქართველოს სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. ამ მიმართულებითაც ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები 2019 წელს. საქართველო აღიარებულია როგორც ერთ-ერთი წარმატებული ლიდერი ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორ წევრ ქვეყნებს შორის. ჩვენ წარმატებით ვასრულებთ ასოცირების შეთანხმებას, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის ჩათვლით. გვაქვს თავისუფალი სავიზო გადაადგილება შენგენის ქვეყნებში, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენ გვაქვს კიდე უფრო მეტი ამბიციური გეგმები, რათა კიდე უფრო წინ წავიწიოთ საბოლოო მიზნისკენ, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის საბოლოო მიზანთან გაწევრიანებასთან ევროკავშირში. აქედან გამომდინარე, ჩვენ აქტიურად მუშაობთ გათვალისწინებით იმ რეალობისა, რომელიც შექმნილი არის ევროკავშირის შიგნით. მემხედველობაში მაქვს ის უამრავი გამოწვევა, რაც დაკავშირებული იყო ბრექსიტთან, რაც დაკავშირებულია მიგრაციის პრობლემასთან, საბიუჯეტო დისკუსიებთან. ეს ყველაფერი ბუნებრივია არიძლევას ხელსაყრელ გარემოს გაფართოების კუთხით, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ჩვენთვის იმის საფუძველი, რომ ჩვენ შევანელოთ სვლა ჩვენი საბოლოო მიზნისკენ, რაც არის დაკავშირებული ევროკავშირში გაწევრიანებასთან. სწორედ ამ მიზანს ემსახურებოდა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან შემუშავებული კონცეპტუალური დოკუმენტი საგზაო რუკა ევროკავშირისკენ, რომელიც ჩვენ წარმოადგენთ ჩვენი ევროპელი პარტნიორების წინაშე. ჩვენ აქტიურად მუშაობთ ამ რუკის იმპლემენტაციაზე, ისევე როგორც ასოცირების დღის წესრიგის შესრულებაზე. მუშაობთ ახალ ფორმატებში, რომელიც არის დაფუძნებული სპეციალურად საქართველოსთვის, ისეთი როგორიც არის საქართველოს ხელისუფლების და ევროკავშირის კომისიის უმაღლეს დონეზე შეხვედრები. ეს იყო უნიკალური ფორმატი, რომელიც ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენეთ კონკრეტულ პროექტებზე სამუშაოდ და დარწმუნებული ვარ, რომ ევროკომისიის ახალ შემადგენლობასთან ერთად ჩვენ გვექნება კიდევ ბევრი შესაძლებლობა, რომ ამ კონკრეტულ პროექტებზე ვისაუბროთ და ვისაუბროთ საქართველოს მეტ ფიზიკურ ინტეგრაციაზე ევროკავშირში, რასაც გულისხმობს სწორედ ჩვენი საგზაო რუკა და რაც მოიცავს და გულისხმობს ასევე მეტ ჩართულობას ევროკავშირის პროგრამებსა და სააგენტოებში, მეტ ფიზიკურ ინტეგრაციას კავშირგაბმულობის, ენერგეტიკის, ტრანსპორტის თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ასევე უსაფრთხოების დიალოგი, რომელიც ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება გახლავთ ევროკავშირთან. ნატოში ინტეგრაციის კუთხით უაღრესად წარმატებული წელი ჰქონდა, უპრეცედენტოდ მაღალი დონის ურთიერთობა ჩვენს ნატოელ პარტნიორებთან. ჩვენ უმასპინძლეთ ნატოს გენერალურ მდივანს, უმასპინძლეთ საზღვაო სარდალს, ჰქონდა სამხედრო კომიტეტის ხდომა თბილისში, ნატო საქართველო კომისიის ხდომა თბილისში. 18 შეხვედრა გაიმართა ნატო საქართველოს კომისიის ფარგლებში მთელი წლის განმავლობაში. საქართველო ფაქტიურად უკვე მოქმედებს როგორც მოკავშირე ქვეყანა, ნატოს წევრი ქვეყანა, და ეს არის აღიარებული ჩვენი პარტნიორების მხრიდან. ჩვენ ვართ ასევე სრულ თანხმედრაში იმ კრიტერიუმებთან, რაც ითვალისწინებს 2%-ის ხარჯვას ჩვენი ბიუჯეტის თავდაცვის მიმართულებით, და ეს არის ასევე მნიშვნელოვნად დაფასებული ჩვენი ნატოელი პარტნიორების მხრიდან, რომ ერთ-ერთი დიდი კონტრიბუტორი არის სწრაფი რეაგირების მისიაში ავღანეთში. თუმცა უნდა აღინიშნოს და პატივი უნდა მივაგოთ ჩვენ იმ ჩვენი სამხედროების ხსოვნას, რომლებიც შეეწინენ ამ ოპერაციას. 32 დაღუპული ჩვენი სამხედრო შეეწირა ბრძოლას საერთაშორისო გამოწვევის ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლას, მაგრამ ეს არის ჩვენი მნიშვნელოვანი წვლილი და მე ვფიქრობ, რომ ფასდაუდებელია ის წვლილი, რომელიც ამ ადამიანებმა თავისი სიცოცხლის ფასად გაიღეს ამ გლობალური გამოწვევის წინააღმდეგ ბრძოლაში. მე კიდევ რომ არ გამიგრძელდეს დიდხანს, მოკლედ შევჩერდები ასევე ბოლო პერიოდში, სულ ბოლო ორი კვირის განმავლობაში მიღწეულ შედეგებზე, რაც გამოიხატა სტრატეგიული პარტნიორობის კუთხით ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან თანამშრომლობის გაღრმავებაში. სულ ახლახანს დავბრუნდი საფრანგეთ დან, სადაც გაფორმდა ამილახურის დიალოგის სტრატეგიული პარტნიორობის ჩარჩო ფორმატი, რაც საშუალებას მოგცემს, რომ საფრანგეთთან თვისობრივად ახალ დონეზე, ინსტიტუციონალურ დონეზე გადავიყვანოთ სტრატეგიული პარტნიორობის თანამშრომლობა გაერთიანებულ სამეფოსთან. მაშინ, როდესაც იქ მიმდინარეობდა მოლაპარაკებები ბრექსიტთან დაკავშირებით, ჩვენ გავაფორმეთ სტრატეგიული შეთანხმება, რაც არის კიდევ ერთხელ ჩვენი პარტნიორების, ბრიტანელი პარტნიორების მხრიდან აღიარება და დაფასება იმისა,
რომ საქართველოსთან ურთიერთობას ისინი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებენ. სულ ახლახანს დაუბრუნდით ბატონ პრემიერთან ერთად უკრაინიდან, სადაც ასევე უკრაინელ პარტნიორებთან ერთად სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი და დაფუძნდა საბჭო, რომელიც ინსტიტუციონალურ დონეზე გადაიყვანს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორობას. განხორციელდა მნიშვნელოვანი ვიზიტები სამეზობლოში, აზერბაიჯანში, სომხეთში, თურქეთში და ბუნებრივია ჩვენ სამეზობლოსთან ურთიერთობას განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება 2020 წელს. და ბოლოს მინდა შევჩერდე ასევე დიასპორასთან ურთიერთობაზე. დიასპორასთან ურთიერთობა ჩვენთვის ახალი განზომილებაა, მაგრამ მიუხედავად ამისა, საგარეო საქმეთა სამინისტროში უკვე 2019 წლის განმავლობაში ჩვენ ქონდა მნიშვნელოვანი პროექტები დიასპორასთან ურთიერთობის გაღრმავების კუთხით და ახალი ინიციატივების გვექნება 2020 წლისთვის, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ წლევანდელი ამბასადორიალის ფარგლებში. მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, კოლეგებო, რომ წლევანდელი ამბასადორიალი იქნება განსაკუთრებული, ჩატარდება განსხვავებულ ფორმატში. ჩვენ გვექნება სამუშაო ჯგუფები, რომელიც ორიენტირებული იქნება კონკრეტულ მიმართულებებზე, კონკრეტულ გამოწვევებზე და იქნება კარგი შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ შევაფასოთ ჩვენი საგარეო პოლიტიკის სტრატეგიის იმპლემენტაცია და ასევე სამოქმედო გეგმა, რომელიც იქნება ჩვენთვის პრიორიტეტული 2020 წელს და ჩვენ აუცილებლად მიუყვებით როგორც სტრატეგიას, ისე სამოქმედო გეგმის განხორციელებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ცოტა გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ მე მინდა ბატონ პრემიერ-მინისტრს, ბატონ გიორგი გახარიას ვთხოვო, რომ მოგმართოს. მოგესალმებით. პირველ რიგში მიესალმები ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს, მიესალმები ჩვენი მეგობარი ქვეყნების ელჩებს, მიესალმები პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონმა დავითმა იმდენად ამომწურავად ისაუბრა, რომ ეს რამოდენიმე წუთს აგართმევთ. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მინდა ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს მადლობა გადაუხადო 2019 წლის გაწეული შრომისთვის. ეს ძალზედ მნიშვნელოვანი წელი იყო, მიღწევებიც ჰქონდა საკმაოდ ბევრი, შედეგიანი, მაგრამ შემდეგი წელი იქნება ასევე ძალზედ მნიშვნელოვანი და აქტიური. როგორც შედეგი ჩვენ ვამთავრებთ წელს იმით, რომ 20 წლის გაწევრიანების შემდგომ საქართველო ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანაა და შესაბამისად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს პლატფორმა გამოიყენოთ მაქსიმალურად, შედეგიანად და აქტუალურად. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი ჩვენთვის და რა თქმა უნდა, ეს გვაძლევს საშუალებას ჩვენი ქვეყნისთვის დღეს აქტუალური საკითხები დავაყენოთ დღის წესრიგში და ყველას დავანახოთ დემოკრატიზაციის ის დონე, რომელიც დღეს საქართველოში არსებობს და ის გამოწვევებიც, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურად ვიხებით. რა თქმა უნდა, ასევე დიპლომატიურ კორპუსს მინდა მიულოცო, რომ წელს იყო პირველი წელი, როდესაც ქვეყნის საგარეო პოლიტიკა, როგორც სტრუქტურირებული ფორმატი, ჩამოყალიბდა და დამტკიცებული იქნა ჯერ სტრატეგია მთავრობის მიერ და შემდგომ კიდე პარლამენტის მიერ. ეს პირველად მოხდა და რა თქმა უნდა, ეს აძლევს საშუალებას დიპლომატიურ კორპუსს ბევრად უფრო სისტემურად, გააზრებულად და სტრუქტურირებულად ვიმუშაოთ იმისთვის, რომ მივახციოთ ქვეყნის წინაშე მდგარ ამოცანებს. ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ყველაფრის მიუხედავად ჩვენი ქვეყნის ყველაზე დიდი გამოწვევა გახლავთ ოკუპაცია. და რა თქმა უნდა, არაღიარების პოლიტიკა, რაც რჩება და დარჩება ბოლომდე, შედეგის მიღწევამდე, ქვეყნის ერთიანობის აღდგენამდე, ჩვენი საგარეო პოლიტიკის უმნიშვნელოვანესი მიმართულება. რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს არც ერთი ის მოქალაქე, რომელიც ცხოვრობს ჩვენი ამ საოკუპაციო ხაზის მიღმა და რა თქმა უნდა, ჩვენი ყველა ქმედება და ნაბიჯი უნდა იყოს გადადგმული იმის გათვალისწინებით, რომ ყველა ის შედეგი, იქნება ევროატლანტიკური ინტეგრაცია, საერთაშორისო პლატფორმები, რასაც ჩვენ ვახცევთ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენ ზრუნავთ ასევე ყველა იმ მოქალაქეებისთვის, რომელიც საოკუპაციო ხაზის მიღმა ცხოვრობს. რა თქმა უნდა, არასდროს არ უნდა დაგვავიწყდეს ისეთი შემთხვევები, როგორიც დღეს გახლავთ, მაგალითად ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი, რომელიც თავისი სპეციალობ თავისი საქმის შესასრულებლად გადალახა საოკუპაციო ხაზი და დღეს არის იმ მდგომარეობაში, როგორშიც არის. ვიცი და მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ დიპლომატს, რომელიც ჩართულია ამ ადამიანის ჰუმანიტარული მდგომარეობის დღეს ამ მდგომარეობიდან დასახსნელად. ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, ამ პატარ-პატარა кейსებისგან, ამ პატარ-პატარა შემთხვევებისგან შედგება ის სურათი, რომელიც გვაძლევს ჩვენ საშუალებას, ჩვენ ევროპელ პარტნიორებს რეალურად დავანახოთ, თუ რა არის საოკუპაციო ხაზი და რას ნიშნავს ცხოვრობდე ქვეყანაში, რომელშიც აი ასეთი ყოველდღიური პრობლემები ექმნება თითოეულ შენ მოქალაქეს, რომელიც საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ცხოვრობს. ჩვენ ამ მიმართულებით უნდა გვესმოდეს ერთი რამ. ყველაფერი მისაღებია ომის გარდა. ჩვენი პოლიტიკა უნდა იყოს აბსოლუტურად ცივი,
გონიერი და ჩვენ ყველანაირი უნდა გადავდგათ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ერთიანობა საბოლოოდ აღსდგეს, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ და უნდა გამოვიყენოთ ყველა ინსტრუმენტი ომის გარდა. ჩვენ ეს ვალდებულება გვაქვს აღებული და ამ ვალდებულებას უნდა მიიღოთ და შევასრულოთ. რა თქმა უნდა, ჩვენთვის პრიორიტეტია ევროატლანტიკური ინტეგრაცია, ეს როგორც ბატონმა დავითმა ბრძანა, გაფორმებულია ჩვენს კონსტიტუციაში და ამას ჩვენი მოქალაქეების უდიდესი უმრავლესობა უჭერს მხარს. Და რა თქმა უნდა, ჩვენ მიზანმიმართულად უნდა გავაგრძელოთ სვლა მიმართულებით. ჩვენ მზად ვართ და აუცილებლად მჭიდრო თანამშრომლობა გვექნება ევროკავშირის ახალ ხელმძღვანელობასთან. რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატები არის უმთავრესი სტრატეგიული პარტნიორი საქართველოსი. დღეს ჩვენ გვაქვს ყველაზე მაღალი დონის ურთიერთობა, ჩვენ არც არ ქონია ასეთი ღრმა და ყოვლისმომცველი თანამშრომლობა სხვადასხვა მიმართულებით დაწყებული ეკონომიკური, პოლიტიკური განზომილებით, უსაფრთხოების განზომილებით. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი და ეს ქვეყანა ყოველთვის იქნება მზად შეასრულოს თავისი როლი ამ რეგიონში უსაფრთხოების განზომილებაში. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, თუ რას ნიშნავს ეს შავი ზღვის კონტექსტში და რამდენად აქტუალურია დღეს ის გამოწვევები, რომელსაც საერთაშორისო საზოგადოება და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი შავ ზღვაზე ხედავს. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავამახვილოთ ყურადღება ბრიტანეთის და ჩრდილო ირლანდიის მიმართულებით, სამეფოს მიმართულებით. ეს არის ის მიმართულება, სადაც ჩვენ გვაქვს საკმაოდ სერიოზული პერსპექტივა, რომელზეც უნდა უფრო მეტი ვიმუშაოთ და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობა. მოგიხსენებათ, რომ პირველი ვიზიტები სწორედ ამ მიმართულებით განხორციელდა და ამას ჰქონდა თავისი აბსოლუტურად გააზრებული მიზანი. მოგიხსენებათ, რომ ჩვენს თანამემამულეები გაჩნდა ახალი, ასე ვთქვათ, განზომილება საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართულებით. ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და საბოლოო მიზანი უნდა იყოს ამ ადამიანების ღირსეული დაბრუნება სამშობლოში. დრო ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე აქტიური, ყველაზე წარმატებული ნაწილი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ხალხი წარმატებულად დაბრუნდეს თავის ქვეყანაში და ემსახუროს ამ ქვეყანას. ასევე მინდა გითხრათ, რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის ეკონომიკურ განზომილებას. მოგიხსენებათ, რომ ჩვენ რამოდენიმეჯერ და ბევრჯერ ვთქვით, რომ ჩვენი ქვეყნის გამოწვევები უახლოესი წლების განმავლობაში ეს იქნება: სამუშაო ადგილები, უსაფრთხოება და განათლება. ეს ის მიმართულებებია პრიორიტეტული, რომელზეც ჩვენმა დიპლომატიურმა კორპუსმა აქტიურად უნდა იმუშაოს და უნდა გვესმოდეს, რომ სამუშაო ადგილების შექმნა ჩვენი მოქალაქეებისთვის, როგორც ქვეყნის გარეთ, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ასევე ქვეყნის შიგნით, ეს არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, რომელზეც კონცენტრირებულად უნდა მუშაობდეს სრულად დიპლომატიური კორპუსი. ეს ის ამოცანებია და ის მიზნებია, რომლის გადალახვის გარეშეც შემდგომი განვითარება ქვეყნის ყოველთვის იქნება კითხვის ნიშნის ქვეშ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამუშაო ადგილები, განათლება და უსაფრთხოება. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს დიპლომატიურ კორპუსს შესწევს უნარი, მზად არის და შეუძლია უაღრესად მნიშვნელოვანი წარმატებული ფუნქცია შეასრულოს ამ გამოწვევების გადალახვაში და რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება საშუალება ამ დღეების განმავლობაში ბევრად უფრო დეტალურად განვიხილოთ თითოეული ეს მიმართულება. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით და გილოცავთ ამ დღეს. მადლობა. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი, თქვენ ბრძანეთ ზრუნვა ჩვენს მოქალაქეებზე. ბუნებრივია ამ წუთებშიც, როდესაც ჩვენ აქ ვართ შეკრებილი, თითოეული ჩვენთაგან ის გონებაში არის ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი, მის გასათავისუფლებლად მთელმა ჩვენმა დიპლომატიურმა კორპუსმა ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადადგა საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზაციის თვალსაზრისით. ყველა მექანიზმი არის მაქსიმალურად ამოქმედებული, ამ წუთებშიც მუდმივი კომუნიკაციის რეჟიმში ვიმყოფებით ყველა იმ საბამის სტრუქტურასთან, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია გარკვეული ზემოქმედება იმისთვის, რომ ეს უკანონო ტყვეობა რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს. ასევე მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენი მოქალაქე, ერთ-ერთი მოქალაქე, რომელიც მცირეწლოვანი ბავშვი, რომელიც მძიმე მდგომარეობაში იმყოფება ერთ-ერთ კლინიკაში, მის სიცოცხლის გადარჩენასთან დაკავშირებითაც მთელი ჩვენი დიპლომატიური კორპუსი არის მობილიზებული, ჩართული არის შესაბამისად მისი საელჩოები იტალიაში, ბელარუსში, ინდოეთში. მე ვთხოვე ჩვენ ელჩს ინდოეთში, რომ არ დარჩეს დღევანდელ ჩვენ შეკრებაზე და გაემგზავროს ინდოეთში, რადგანაც ამ ბავშვის გადარჩენა ძალიან მნიშვნელოვანი არის და დაგვთანხმდა ჩვენ ინდოეთის ერთ-ერთი კლინიკა, რომ შესაბამისი ოპერაცია იქნას ჩატარებული და ჩვენ ყველა ზომას მიმართავთ იმისთვის, რომ ამ ბავშვის სიცოცხლე შეუნარჩუნოთ. ეს მინდოდა მოკლედ მეთქვა. მე მინდა ხოლო პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ არჩილ თალაკვაძეს, რომ მიმართოს დღევანდელ ჩვენს შეკრებას. ბატონო არჩილ.
მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძვირფასო პარლამენტის წევრებო, ბატონო მინისტრო, პატივცემულო ელჩებო, ქალბატონებო და ბატონებო. მოგესალმებით პარლამენტის სახელით დღეს ამ დარბაზში ჩვენი ქვეყნის ერთი საუკეთესო ნაწილი ხართ შეკრებილნი, ვისაც გაქვთ განსაკუთრებული მისია. წარმოადგინოთ საქართველო და ქართველი ხალხი მსოფლიოში. განსაკუთრებით ახლა, როდესაც საქართველომ გადმოიბარა ევროპის საბჭოს თავმჯდომარეობა და ჩვენ გვაქვს ახალი შესაძლებლობა, რომ მეტი წვლილი შევიტანოთ ევროპული ღირებულებების განმტკიცებაში და უფრო აქტიურად დავაყენოთ ჩვენი დღის წესრიგის მნიშვნელოვანი საკითხები ევროპის საბჭოში. გვეამაყება, რომ საქართველოს ჰყავს წარმატებული, გამოცდილი და ძლიერი დიპლომატები, რომ თქვენ სახელმწიფოსთან ერთად აკეთებთ ყველაფერს, რათა ამ სწრაფი ცვლილებების მსოფლიოში შევინარჩუნოთ კონტროლი ჩვენს აწმყოსა და მომავალზე. დიპლომატია ძლიერი არის მაშინ, როცა ქვეყანას აქვს ძლიერი ინსტიტუტები, ძლიერი ეკონომიკა, ძლიერი არმია და დემოკრატია. რა არის ჩვენი სათქმელი დღეს მსოფლიოსთვის? რომ გვაქვს უძველესი კულტურა და ვართ თანამედროვე საზოგადოება. რომ ჩვენი მეცნიერები დასავლეთის წამყვან უნივერსიტეტებში და კვლევით ცენტრებში მუშაობენ მომავლის პროექტებზე. რომ ჩვენი ჯარისკაცები მსოფლიოს ყველაზე რთულ წერტილებში იცავენ მშვიდობას და უსაფრთხოებას. ჩვენი ხალხის ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი, მზარდი ეკონომიკა და უნიკალური საინვესტიციო პოტენციალი. სტუმართმოყვარეობა და სულ უფრო მეტი ტურისტი, რომელიც ენდობა საქართველოს და ყოველწლიურად ოჯახთან, შვილებთან ერთად ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში. რომ გვაქვს პარლამენტარიზმის 100 წლის გამოცდილება და თანამედროვე საჯარო სამსახური. ახალგაზრდები და ახალი თაობა, რომელიც საუკეთესო განათლების მისაღებად ისწრაფვის და თანამედროვე ტექნოლოგიებს იყენებს ყოველდღიური ამოცანების გადასაჭრელად. დიახ, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. ჩვენს ტერიტორიებზე ჯერ კიდევ მავთულხვართები არის აღმართული და ოკუპაცია გრძელდება. ჯერ კიდევ ბევრი ოჯახი რჩება სიღარიბესთან პირისპირ. დევნილები ვერ ბრუნდებიან სახლში, და ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილიც ჯერ კიდევ რჩება საოკუპაციო რეჟიმის უკანონო პატიმრობაში. პატივცემულო ელჩებო, კარგად მესმის, რაოდენ რთულია ამ ამბის მოყოლა და მიტანა წამყვანი ქვეყნების მთავრობებთან და ლიდერებთან. მით უმეტეს, როცა მსოფლიოს თავისი გამოწვევები აქვს და ახლო აღმოსავლეთში არსებული პრობლემებით, კლიმატური ცვლილებების შეკავებით, გლობალური ჯანდაცვის გამოწვევებით და ბაზრებს შორის არსებული დაძაბული კონკურენციით დალეგულებით არის დაკავებული. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ თქვენი მისია რთული და განსაკუთრებულია. ქალბატონებო და ბატონებო, ნათელია, რომ ამ გამოწვევებთან ერთად საქართველოს აქვს ხელშესახები პროგრესი. ქვეყანაში არსებითად გაუმჯობესდა დემოკრატიის დონე, განმტკიცდა ინსტიტუტების ფუნქციონირების საფუძვლები. რეალურად გაუმჯობესდა ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობა. უფრო პლურალისტული გახდა მედია. უფრო საიმედო გახდა უსაფრთხოება და უფრო მდგრადი ეკონომიკური განვითარება. მომავალში არანაკლებ მნიშვნელოვანი იქნება მიღწეული პროგრესის და დემოკრატიის მიღწევების შენარჩუნება. ამ მხრივ აუცილებელია, რომ პოლიტიკური პროცესის თითოეული მონაწილე იქცეოდეს ცივილურად და პასუხისმგებლიანად. ყველამ კარგად უნდა გაიაზროს, რომ თითოეული ჩვენი ნაბიჯი განსაზღვრავს ქვეყნის მშვიდობას, უსაფრთხოებას და განვითარებას. მომავალთან დაკავშირებული ყოველი დისკუსია მშვიდად უნდა მიმდინარეობდეს პარლამენტის კედლებში და არა მის მიღმა. სწორედ ეს არის დღეს საზოგადოების დაკვეთა და ინტერესი. თავის მხრივ, რა თქმა უნდა, პარლამენტი აგრძელებს
დემოკრატიული თამაშის წესების კიდევ უფრო დახვეწას, მოგეხსენებათ გასულ თვეს პარლამენტში ვერ შეგროვდა საკმარისი ხმები პროპორციული არჩევნების თარიღის შესაცვლელად, რათა პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლა 2024 წლის ნაცვლად 2020 წელს მომხდარიყო. თუმცა პოლიტიკური ცხოვრება უნდა გაგრძელდეს მშვიდად და მომავლის პასუხისმგებლობის სათანადოდ გააზრებით. მანამდე კი პოლიტიკური პარტიები ვაგრძელებთ დიალოგს, რათა მოვემზადოთ მომავალი საპარლამენტო არჩევნებისთვის. ქალბატონებო და ბატონებო, მოგახსენებთ ასევე, რომ პარლამენტი 2019 წელსაც აგრძელებდა საერთაშორისო პარტნიორებთან კავშირების გამყარებას, ხელი მოვაწერეთ პარტნიორობის ხელშეკრულებებს, ქონდა არაერთი სამუშაო ვიზიტი და უმასპინძლეთ მაღალი დონის საპარლამენტო დელეგაციებს, ასევე მნიშვნელოვან ასამბლეებს ჩვენს დედაქალაქში და რეგიონებში. საპარლამენტაშორისო კავშირის ფარგლებში შევხვდით ათობით ჩვენს კოლეგას მსოფლიო მასშტაბით ისეთი რეგიონებიდან, სადაც პოლიტიკური ურთიერთობების გაღრმავება არის ჩვენი ქვეყნისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და სტრატეგიული. ჩვენი ოკუპირებული რეგიონების არაღიარების პოლიტიკის წარმატებისთვის და ჩვენი ქვეყნის წარმატებისთვის. პარლამენტის ვიცესპიკერები, კომიტეტები, მეგობრობის ჯგუფები, საპარლამენტო დელეგაციები აქტიურად იყვნენ ჩართული საპარლამენტო დიპლომატიაში. ცალკე მინდა გამოვყო ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს ურთიერთობები, სტრატეგიული პარტნიორობა და ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის მიერ მიღებული საქართველოს მხარდამჭერი აქტი, რომელიც ჩვენი ქვეყნისა და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობების განვითარებას, ჩვენი ქვეყნის მიერ მიღწეული პროგრესის სამართლიან შეფასებას და კანონზომიერებას გამოხატავს, რომელიც ამ ურთიერთობებში არსებობს. დასასრულს მინდა აღნიშნო, რომ გასულ თვეს პარლამენტში დაინიშნენ ასევე საერთაშორისო ურთიერთობებზე პასუხისმგებელი ახალი პირები. დარწმუნებული ვარ, მათთან მჭიდრო თანამშრომლობა გაგრძელდება ჩვენი ქვეყნის და მოქალაქეების საკეთილდღეოდ. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით თქვენ და საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობის ყველა თანამშრომელს გაწეული შრომისთვის. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებები ჩვენს ქვეყანას. დიდი მადლობა. ეს იყო განცხადებები ელჩების კონფერენციიდან. ღონისძიება საგარეო საქმეთა მინისტრმა გახსნა, სტუმრებს ასევე მიმართეს პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარე, მათ შეაჯამეს 2019 წელს ქვეყნის მიღწევების საგარეო კუთხით. ასევე გიორგი გახარია მადლობა გადაუხადა დიპკორპუს ვაჟა გაფრინდაშვილის საქმეზე გამოხატული აქტიურობისთვის. განვაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში გრძელდება. ქართველი კანონმდებლები საერთაშორისო კვლევითი ინსტიტუტების ხელმძღვანელ პირებს შეხვდნენ. მათ საარჩევნო და მართლმსაჯულების სფეროში მიმდინარე რეფორმების შესახებ მიეწოდეს ინფორმაცია. ქართული დელეგაციის ვიზიტი ვაშინგტონში 19 დეკემბრამდე გაგრძელდება. ოფიციალური შეხვედრები მიზნად ისახავს ამერიკის შესაბამის უწყებებთან და საერთაშორისო ინსტიტუტებთან თანამშრომლობის გაღრმავებას. დემნა დევდარიანი საუბრობს ვაშინგტონიდან. ახაბერ კუჭავას ხელმძღვანელობით საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ოფიციალური ვიზიტი გრძელდება შეერთებულ შტატებში. ვიზიტის პირველ დღეს ვაშინგტონში ქართველმა კანონმდებლებმა შეხვედრები გამართეს საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პრეზიდენტთან დენიელ ტვინინგთან, ასევე საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის პრეზიდენტთან მაიკლ სვეტლინგთან. შეხვედრებზე მხარეებმა განიხილეს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორებიც არის საქართველოში დღეს მიმდინარე პოლიტიკური პროცესები, ასევე პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის რეფორმის ავარდნის საკითხი და ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული ურთიერთობები. აირეის მთავარ ოფისში გამართული შეხვედრის შემდგომ ჩვენ შეკითხებით მიმართეთ აღნიშნული ორგანიზაციის პრეზიდენტს და დაინტერესდით რენდი შელემანის პიროვნებით. როგორც იცით, რენდი შელემანი არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მოქმედი, რეგისტრირებული ლობისტი ვაშინგტონში და ის ამავე დროს იკავებს აირეის სამთავრობო საბჭოს წევრის პოზიციას. ჩვენმა შეკითხებმა გააღიზიანა აირეის პრეზიდენტი და მან შეკითხებით გადაგვა მისამართა თავად რენდი შელემანთან. მან ასევე გვითხრა, რომ რენდი შელემანი ჩამოშორდა თავის საქმიანობას აირეაში და ის აღარ არის დაკავშირებული საქართველოს თემატიკასთან. თუმცა აღნიშნული ინფორმაცია არ დადასტურდა აირეის ოფიციალური ვებგვერდის გადამოწმებით. აღნიშნულ ვებგვერდზე რენდი შელემანი კვლავ არის მოხსენიებული, როგორც
აირაის სამთავრობო საბჭოს წევრი. შეხვედრებისში მონაწილე მხარეებს ჩვენ გავისაუბრეთ სამუშაო დღის ბოლოს და დამინტერესდით განსახილველი საკითხები. თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ მხარეთა კომენტარები. Განვიხილეთ როგორც პროპორციულზე გადასვლის რეფორმის არშემდგარი რეფორმა, რომელიც საკმარისი ხმები არ დაგროვა, ისევე სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებული საკითხები და ყველა ეს საკითხი, რომელიც ჩვენს თანამშრომლობასაც უკავშირდება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ შეხვედრის შემდეგ, რომელიც ძალიან პოზიტიურად და ძალიან მიზანმიმართულად დასრულდა, რომ ჩვენ მომავალი ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, ბევრია მიღწეული და ეს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია, ეს ორგანიზაცია, რომელთა ძალიან ბევრი აქვს გაკეთებული ჩვენ ქვეყანაში და მომავალი წელი იქნება კიდევ უფრო საინტერესო, რადგან არის ბევრი საინტერესო ხედვა პროექტი, რომელიც ერთად უნდა განვახორციელოთ, თუმცა რომ საქართველო კიდევ უფრო ძლიერი იყოს იმ მისწრაფებში, რომელიც მას გააჩნია. სოციალური კვლევების საკითხზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი და გარკვეული კომენტარები ჰქონდა ამასთან დაკავშირებით. ასევე შევეხეთ რა თქმა უნდა იმ საკითხსაც, რომელიც არის დაკავშირებული აერაის ბორდის ვიცე-პრეზიდენტის მხრიდან ნაციონალური მოძრაობის ლობირებასთან, რაც არის ოფიციალურად გაფორმებული. ამ საკითხებზე ჰქონდა ბუნებრივი მსჯელობა. ჩვენთვის თავარი ამოცანა არის ეს, რომ გავახსოვოთ თანამშრომლობა და ეს თანამშრომლობა უნდა იყოს შედეგზე ორიენტირებული და შედეგი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის განვითარება. ზოგადად იცით, რომ ჩვენთვის ამერიკის შეერთებული შტატები არის მთავარი სტრატეგიული პარტნიორი და ERA წარმოადგენს ბუნებრივია ამ ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ ინსტიტუტს, რომელიც მუშაობს საქართველოში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ინტერესებშია, რომ გავახსოვოთ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა და ბუნებრივია შევთანხმდებით იმ პრინციპებზე, რომლებიც აბსოლუტურად უნდა დაედოს ამ თანამშრომლობას. დელეგაციის წევრებმა გამოხატეს აირაის საქართველოში მუშაობისადმი მხარდაჭერა და ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ახალი საარჩევნო სისტემის გარშემო არსებულ საკითხებსა და შიდა მოლაპარაკებებზე, მათ შორის ოპოზიციასთან. ასევე ვისაუბრეთ აირაის გამოკითხვებზე, რომლის მიხედვითაც ქართველებს ჯერათ საკუთარი ევროპული მომავალისა და სურთ ევროპის სრული ნაწილი გახდნენ. აირაის სურს აღნიშნულის მხარდაჭერა. რაც შეეხება რენდი შენემანის აფილაციას საქართველოს პოლიტიკასთან და მის კავშირებს, არ ვიცი, ამას არანაირი კავშირი არ აქვს აირაისთან. ის არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლობისტად რეგისტრირებული. მე აირაისთვის მუშაობ. ის არ არის აფილირებული. ის არ იკავებს ვიცე-პრეზიდენტის პოსტს. მან უარი თქვა ამ პოსტზე. მას არ აქვს როლი ორგანიზაციის ქართულ პროგრამებთან. ჩვენ 21 წელია საქართველოში საქმიანობთ და მხარს უჭერთ ქართველი ხალხის მისწრაფებებს და ჩვენი დღის წესრიგი საქართველოში არის ქვეყნის გაძლიერება, დემოკრატიისა და ყველა პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერა. ოფიციალური ვიზიტის მომდენო დღეებში ქართველი კანონმდებლები შეხვედრებს გამართავენ ამერიკის კონგრესში, დაესწრებიან სპეციალურ მიღებას და შეხვდებიან კონგრესში საქართველოს მეგობარი ჯგუფის წევრებს. ისინი ასევე გამართავენ შეხვედრებს ვაშინგტონში იმ არასამთავრობო კვლევით ორგანიზაციებთან, რომლებიც აქტიურად მუშაობენ საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებზე. ქართველი კანონმდებლები ასევე შეხვდებიან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილეს ჯორჯ კენს. ოფიციალური ვიზიტი შეერთებულ შტატებში 19 დეკემბერს დასრულდება. 15 წლის დაშავებული მოზარდის მდგომარეობა კვლავ კრიტიკულია. მკურნალობასთან დაკავშირებით კონსულტაციები ისრაელის წამყვანი კლინიკის ნეიროქირურგიულ დეპარტამენტთან მიმდინარეობს. მიუხედავად იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მოზარდზე ძალადობას გამორიცხავს, ცნობილი გახდა, რომ გამოძიების დასრულებამდე დიდუბე ჩუღურეთის სამართლოს პირველი განყოფილების უფროსის მოადგილეს და ამავე განყოფილების გამომძიებელს მათივე ინიციატივით უფლება მოსილება შეუჩერდათ. მარიამ ქართველიშვილი მუშაობს თემაზე და ის პირდაპირ ეთერშია. მარიამ, თუ კეთდება პირველ რიგში საინტერესოა კომენტარები მედიკოსების მხრიდან მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე. ლევან, ჯერჯერობით მედიკოსების მხრიდან რაიმე დამატებითი დეტალები მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა ჩვენი ინფორმაციით? ქირურგები და ისრაელიდან ჩამოსული მედიკოსები იმყოფებიან ახლა რეანიმაციულ განყოფილებაში, იქ სადაც არასრულწლოვანი იმყოფება, ის ამდრომდე მართვით სუნთქვაზეა და მისი მდგომარეობა არის კრიტიკული. როგორც თქვენც აღნიშნეთ, გუშინ გვიანღამით მთავრობის დახმარებით ჩამოიყვანეს ისრაელის ერთ-ერთი წამყვანი კლინიკის მედიკოსები, ამავე კლინიკის ხელმძღვანელი და ნეიროქირურგი და ტრავმატოლოგი. მათთან უკვე შედგა კონსულტაციები. გუშინ გვიანღამით მოზარდს ჩაუტარდა ურთულესი ოპერაცია და ისრაელიდან ჩამოსული მედიკოსები აკვირდებოდნენ ამ ოპერაციის მიმდინარეობას. ჩვენი ინფორმაციით უკვე შედგა ქართველ ექიმებსა და ისრაელიდან ჩამოსულ მედიკოსებს შორის შეხვედრა, შედგა კონსილიუმი და სავარაუდოდ უკვე არის გაწერილი მკურნალობის სამომავლო გეგმაც. ამ დროისთვის კი მედიკოსები იმყოფებიან არასრულწლოვან
სლოვანთან, იქ სადაც ის იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში და ოდნა მოგვიანებით იგეგმება კლინიკაში ოფიციალური განცხადების გაკეთება. მანამდე კი, როგორც უკვე გითხარით, მოზარდის მდგომარეობა არის ამ დრომდე კრიტიკული. მაყურებელმა იცის, რომ მას აქვს ურთულესი უმძიმესი დაზიანებები. რაც შეეხება გამოძიებას, თქვენც აღნიშნეთ, რომ სახელმწიფო ინსპექტორი იძიებს ამ საქმეს. საუბარია სამართალდამცველების მხრიდან შესაძლო გადაცდომასთან დაკავშირებით და ვიდრე ეს გამოძიება დასრულდება, შინაგან საქმეთა სამინისტროში თქვეს, რომ თბილისის დიდუბე ჩუღურეთის სამართველოს უფროსის მოადგილემ და ამავე განყოფილების გამომძიებელმა საკუთარი განცხადების საფუძველზე შეიჩერეს უფლება მოსილება იქამდე, ვიდრე სახელმწიფო ინსპექტორი გამოძიებას არ დაასრულებს და არ დადგინდება იყო თუ არა გადაცდომები ამ საქმეში. გეტყვით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროშიც იძიებენ მწვანე სკოლაში მომხდარი ინციდენტსა და ამ ინციდენტის შემდეგ განვითარებულ ურთულეს მოვლენებთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს თვითმკვლელობამდე მიყვანის მცდელობის მუხლით. რაც შეეხება ჯანმრთელობის მდგომარეობას, არასრულ წლოვნის მოკვე გითხარით, რომ ისი მდგომარეობა არის კვლავ კრიტიკული. ის ამ დრომდე რჩება რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზე. მას გუშინ ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა და ამ ოპერაციის შემდგომ პერიოდთან დაკავშირებით და იმას, თუ როგორ ჩატარდა ოპერაცია, უკვე იეშვილის სახელობის კლინიკაში იგეგმება ოფიციალური კომენტარი, რომელსაც მომდევნო გამოშვებებში მაყურებელი მოისმენს. ეს იყო მარიამ ქართველიშვილი, მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე უფრო მეტს გაიგებთ ქრონიკის შემდეგ გამოშვებაში. რამდენიმე წუთის წინ მართსაჯულების სისტემაზე განცხადება გააკეთა ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ელიზაბეთ რუთმა. თქვა, რომ პროგრესის მიუხედავად სისტემაში გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია. ამერიკის შეერთებული შტატები მიიჩნევს, რომ დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა არის დემოკრატიის ქვაკუთხედი. სწორედ ამიტომ ამერიკის მთავრობამ 30 მილიონზე მეტი დოლარის ინვესტიცია გაწია და თანამშრომლობს საქართველოს პარლამენტთან და მთავრობასთან უფრო ძლიერი და პროფესიონალური სასამართლო სისტემის შესაქმნელად. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ვიხილეთ პროგრესი, უფრო მეტად პროფესიონალი მოსამართლეები, ნაფიცმსაჯულთა სისტემის შემოღება, საქმეთა მართვის სისტემის დანერგვა და ზოგადად მოქალაქეების უკეთესი გამოცდილება სასამართლოსთან ურთიერთობაში. ასევე მსურს აღნიშნო სასამართლო რეფორმის მეოთხე ტალღაზე გადაწყვეტილების მიღება, რომელსაც ვხედავთ როგორც წინ გადადგმულ ნაბიჯს და თანამშრომლობისათვის კარგ საშუალებას. რა თქმა უნდა, პროგრესი კიდევ არის მისაღწევი იმისთვის, რომ შეიქმნას ისეთი სისტემა, რომელსაც ექნება თითოეული მოქალაქის სრული ნდობა და ამისთვის ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს საქართველოსთან თანამშრომლობასა და მის დახმარებას. პარლამენტმა შეიმუშავა შერჩევის პროცესი, რომელიც მანამდე არ არსებობდა. ეს იყო მრავალსაფეხურიანი პროცესი. რაც შეეხება განხორციელებას და შედეგებს, ჰქონდა გარკვეული შენიშვნები და იმისთვის, რომ ეს საკითხები გადაიჭრას, გავაგრძელებთ თანამშრომლობას საქართველოსთან მომავალი მოსამართლეების დანიშნვის პროცესში. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჯიზე. ქრონიკა 14 საათზე დაბრუნდება ნახვამდის.